2017 წლის ივნისის ბოლო დღე აქტიურად და შედეგიანად უნდა განვლოთ ცხადია, ამისთვის მზად ვართ და აქტუალურ თემებზე ვამახვილებთ ყურადღებას, ვემზადებით 1 საათიანი ნარატივისთვის და სრულ მობილიზებას ვახდენთ მეტად საინტერესო სტუმრებთან ერთად. კვანცავარ ლაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. თვისებების მქონე ობოლი ბიჭის ამბავი, რომელიც ჯოან როულინგის მიერ დაწერილი 7-ნაწილიანი ფენტეზის ჟანრის წიგნების სერიის მთავარი გმირია. მსოფლიოში ცნობილი ჰარი პოტერი 1997 წელს პირველად განთავსდა წიგნის თაროებზე. ჰარი პოტერის გამოცემისთვის უფლების მოსაპოვებლად ფრანკფურტში არაერთი საათი გაატარა როულინგის აგენტის დასარწმუნებლად ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის დირექტორმა. შედეგად, საქართველოში ჰარი პოტერი 2001 წელს გამოიცა. თინათნ მამულაშვილთან ერთად ჰარი პოტერობას ნარატივით აღნიშნავთ. ასევე პარასკევის გადაცემაში ნინა ხატისკაცს თბილისის მერის მოადგილესველით. ეს ქალების ნარატივია. კვანცა ლაღიძესთან ერთად. ლექსი არენაზე 23 ივლისს ქართული მომღერლის ქეთი მელუას კონცერტი გაიმართება. ზაფხულის დღესასწაული ასე ეწოდება შოუს, რომლითაც ის ქართული მაყურებლის წინაშე წარსდგება, ხოლო აკომპანირებას ინგლისური ბენდი გაუწევს. შეგახსენებთ, რომ ქეთი მელუა წარმოშობით ქართველი, ბრიტანეთში მოღვაწე არაერთი მუსიკალური პრიზის მფლობელი მომღერალია. იტალიური გამოცემა ლა სტამპა საქართველოზე კერძოდ სვანეთზე წერს, სტატია დეტალურად აღწერს სვანეთის ყველა ღირსშესანიშნაობას და აცნობს მას იტალიელ მკითხველს. გამოქვეყნებული სტატიის სათაურია სვანეთი, ოქროს საწმისი და სხვა კავკასია, რომელსაც აქვს დართული ყველა ის ფოტო, რომელიც წარმოაჩენს სვანეთის ულამაზეს ხედებს, დაცულ ექსპონატებს და ასე შემდეგ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ სვანეთი დღითი დღე ექცევა მსოფლიო მედია გამოცემის ყურადღების ქვეშ, რაც რა თქმა უნდა, ქვეყნის ტურისტულ პოტენციალზე ადრე თუ გვიან იმოქმედებს და ახლაც აქტიურად მოქმედებს სწორედ ამ მიმართულებით. გერმანიის კანცლერმა ჟურნალ ბრიჯითის კითხველს მოუყვა, თუ რას აკეთებს სასტუმროში შვებულების დროს. ამის შესახებ Deutsche Welle წერს, პირველ რიგში ამოწმებს შესაძლებელია თუ არა კარის გაღება და აივანზე გასვლა. ხშირად ნომერი განთავსებულია მაღლა, მაგალითად 27 სართულზე. ამ შემთხვევაში მე ვეძებ, სად არის კონდიციონერი, მასზეა დამოკიდებული, შევძლებთ თუ არა კარგად გამოძინებას. ამის შემდეგ კი ვეძებ დენის გამომრჩეველს, ამბობს ანგელა მერკელი. ამასთან გერმანიის კანცლერის თქმით, მისთვის მნიშვნელოვანია იმის შემოწმება არის თუ არა ნომერში ინტერნეტთან ცდომა. ცხადია, მერკელმა ასევე აღნიშნა, რომ ის ერთსა და იმავე სასტუმროში დარჩენას ანიჭებს უპირატესობას. გერმანული მედიის ცნობით, თავისუფალ დროს კანცლერი ჩვეულებრივი გერმანელი ქალივით ცხოვრობს, რომელიც საყიდლებზე ავტომობილით დადის ქალაქგარეთ კი ბოსტნეული მოჰყავს. ამასთან მთელმა ქვეყანამ იცის, რომ გერმანიის მთავარი ქალბატონი არაჩვეულებრივი მზარეულია, ერთხელ ის კულინარიული ტელეგადაცემის გმირიც გახდა და შესაძლებლობა თუ გვექნება სწორედ ამ მიმართულებითაც დავინტერესდებით, რა კერძებს ამზადებს ანგელა ყველაზე უკეთ. გამოცემა Forbes-ის ინფორმაციაზე დაყრდნობით, ჯეფ კუნცმა ლუი უიტონთან ერთად მუშაობა დაიწყო ტყავის ნაწარმის კოლექციის შექმნაზე, რომელიც ჯამში 51 აქსესუარს მოიცავს, მათ შორის ჩანთებსაც. კოლექცია წარმოადგენს მსოფლიოს ყველაზე ცნობილ ხელოვნების ნიმუშთა ერთგვარ ინტერპრეტაციას. ოსტატთა კოლექცია საფუძვლად უდევს ჯეიმს ჯუნისის 2015 წლის სერია „მომზირალი ბურთები“, სადაც ტიციანის, ელ გრეკოს, მანეს და სხვათა ფერწერული ტილოების ზუსტ ასლებს წინიდან ლურჯი მინის ბურთები აქვს მიმაგრებული. ფრანგული მოდის სახლთან თანამშრომლობისას ჯეფ კუნისმა გადაწყვიტა ლუი უიტონის ხელწერული აქსესუარები ლეონარდო და ვინჩის, რუბენსისა და ვან გოგის ნამუშევრების რეპროდუქცირებით დაემშვენებინა. ლუი უიტონის ჩანთები ჯეფ კუნისისთვის იქცა ტილოებად, რომლებზეც მათ ოსტატთა კოლექცია გადაიტანეს. ზურგჩანთები, კლაჩები, ტევადი სამოგზაურო ჩანთები და აბრეშუმის შარფები ეს იმ აქსესუართა შორისაა, რომლებზეც და ვინჩის მონა ლიზა, რუბენსის ვეფხვზე ნადირობა და ვან გოგის კვიპროსები ხორბლის მინდორში არის გამოსახული. აი ასე. ჯულია რობერტსი იმ ცნობილი ადამიანების რიცხვს განეკუთვნება, რომელიც უპირატესობას ბუნებრივ სილამაზეს ანიჭებს. მსახიობი აღიარებს, რომ ბოლო წლებია უარი თქვა კოსმეტიკის გამოყენებაზე, მისი შვილები კი დედას მაკიაჟით მხოლოდ ეკრანზე ხედავენ. ჩვენ თანამედროვე ქალები მუდმივად ვისვამთ სახეზე მაკიაჟის უამრავ ფენას, ვიყენებთ ბოტოქს, თავს ვიკლავთ შიმშილით, რათა მიუახლოვდეთ გამოგონებულ იდეალებს, ასე დავარქვათ, მაგრამ ეს არ არის ის, რაზეც რეალურად უნდა ვიფიქროთ. მთავარია, როგორ ვგრძნობთ თავს შინაგანად. თუ საკუთარ თავთან თანხვედრაში არ ვიქნებით, ვინ შეგვიყვარებს? ვიცი, რომ მაქვს ნაოჭები, მაგრამ არ ვაპირებ მათ დამალვას, ეს ხომ ჩემი რეალური სახეა. მინდა ყველა მიმიღოს ისედაც, როგორიც სინამდვილეში ვარ და ყველას ვურჩევ ჩემს მაგალითს მიბაძობს, განაცხადა რობერტსმა. ლეიდი გაგასკენ გადავინაცვლოთ. ლეიდი გაგა მასწავლებლის როლს იღებს და თავისი საქველმოქმედო საქმიანობის ფარგლებში განათლების მხარდასაჭერ
ზოგადად კამპანიას აგრძელებს ამჯერად ცნობილი მომღერალი კომპანია Staples-ის დახმარებით, რომელმაც უკვე $2 მილიონი გამოყო. თავად ესტუმრა ლოს-ანჯელესის Walter Reed Middle School-ს და მე-7 და მე-6 კლასის მოსწავლეები ვიზიტით საოცრად გაახარა. გარდა იმისა, რომ გაგას საქმიანობის მთავარი მიზანი ბავშვებისთვის საჭირო განათლების მისაღებად ფინანსური მხარდაჭერის მოპოვება, ის ასევე უფრო პოზიტიური და შემოქმედებითი მიდგომების დანერგვასაც ცდილობს სკოლებში. მომღერალმა ბავშვებს თავად ჩაუტარა გაკვეთილი, სადაც ძირითადად იმაზე საუბრობდნენ, თუ ვის რა გეგმები ჰქონდათ ცხოვრებაში და როგორ აპირებდნენ ამ მიზნების განხორციელებას. გაკვეთილი ძალიან მხიარული და აქტიური გამოვიდა, ზუსტად ისეთი, როგორცაც ლეიდი გაგა ემხრობა. კრისტიან დიორმა 2017-2018 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციის სარეკლამო კლიპი გადაიღო. კოლექცია მოდის სახლის დიზაინერი მარია გრაცია კიურის მიერ არის შექმნილი. სამოსი, რომელიც ვიდეო კლიპშია წარდგენილი, ძირითადად ლურჯი ხავერდისგან არის დამზადებული. ბრენდის სახე კი ამ სეზონზე ჯენიფერ ლოურენსი იქნება. ჩინელ ქალს გული წავიდა მას შემდეგ, რაც შემთხვევით ძვირადღირებული ნეფრიტის სამაჯური გატეხა. ამის შესახებ გაზეთი Renmin Rebao-წერს. ინციდენტი იუნიანის პროვინციის ერთ-ერთ ბაზარში მოხდა. ქალს სამაჯური ხელზე მოსინჯვის დროს ძირს დაუვარდა. ამ სამაჯურის ღირებულება კი $44,000 გახდა. სამკაული გატყდა, მას შემდეგ რაც სამაჯურის ფასი გაიგო, ქალმა გონება დაკარგა. მისი ოჯახის წევრებმა გამყიდველს $10,000 შესთავაზეს, მაგრამ მან ამ თანხის მიღებაზე უარი განაცხადა და სრული ღირებულება მოითხოვა. საბოლოოდ სამკაული ექსპერტმა $26,000 შეაფასა და მხარეები სწორედ ამ თანხის გადახდაზე შეთანხმდნენ. ნეფრიტი ჩინეთში ძალიან ძვირად ფასობს, საქმე შეგახსენებთ, ამ ქვეყანაში მიაჩნიათ, რომ ეს ძვირფასი ქვა მის მფლობელს ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს მოუტანს. ვართ მოვლენების ეპიცენტრში ცხადია მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, მიუხედავად იმისა, რომ სამყარო საოცარი სისწრაფით ვითარდება და შეხედულებებიც იცვლება, ქალბატონებზე კულტურული ზეწოლა ზოგიერთ ქვეყანაში მაინც საკმაოდ აქტუალურ პრობლემად რჩება. მაგალითად, აზიაში თუ ქალი 30 წელს მიაღწევს და ჯერ კიდევ არ არის გათხოვილი, ეს უკვე სირცხვილის ტოლფასია და სრულებითაც არ აქვს მნიშვნელობა იმ ცხოვრებისეულ თუ კარიერულ წარმატებას, რასაც მან უკვე მიაღწია. კანის მოვლის საშუალების მწარმოებელმა კომპანია SK2-მ საზოგადოებას ახალი ძალიან საინტერესო სარეკლამო ვიდეორგოლი შესთავაზა, რომელიც ზუსტად გამოხატავს იმ მოძველებულ შეხედულებებს, რის გამოც არაერთი ადამიანი იტანჯება. სამი განსხვავებული ქალბატონი ტოკიოდან, სეულიდან და შანხაიდან სამივე დაბადებიდან იმითითებებით ცხოვრობს, რომელსაც თავისი კულტურა უწესებს. სწორედ მაშინ, როდესაც თითოეული ქალბატონი ამას გაიაზრებს და თავმად დააფიქსირებს თავის პოზიციას, ბადები თუ ბარიერები უყალოდ გაქრება. ეს ნამდვილად ასეა. კომპანია სახელწოდებით Mary Jane Wines-ი სამედიცინო მარიხუანას მომხმარებლებს სთავაზობს. მკურნალობა ღვინის საშუალებით მიიღონ, ამბობენ სწორედ ამ კომპანიის წარმომადგენლები. მათი პროდუქტი უკვე ამერიკის შეერთებული შტატების შტატ კალიფორნიაშია ხელმისაწვდომი, ოღონდ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სამედიცინო მარიხუანას მოხმარების ლიცენზია გაქვთ. ღვინომ კალიფორნიის ბაზარზე პოპულარობა 2016 წლიდან მოიპოვა. კომპანიის მიერ ჩამოსხმული ღვინო კანაფის ექსტრაქტებს შეიცავს და თითო ბოთლის ღირებულება $100-დან $400-მდე მერყეობს. მიუხედავად იმისა, რომ მარიხუანას გამოყენება ლეგალურია, ისეთ შტატებში, როგორიცაა ვაშინგტონი, ორეგონო და კოლორადო, ასევე კანონი ალკოჰოლისა და კანაფის ერთმანეთში არევას მაინც გრძალავს. აქედან გამომდინარე, Mary Jane-ის ღვინო მხოლოდ კალიფორნიაშია დაშვებული. ჩინელი მეცნიერების თქმით, კოფეინი გახდომას უწყობს ხელს, როგორც მკვლევარები ამბობენ, კოფეინი მადასაქვეითებს და კალორიების წვაში ეხმარება ორგანიზმს. კვლევა თაგვებზე ჩატარდა, თუმცა მეცნიერების თქმით, შედეგების განზოგადება ადამიანებზე შესაძლებელია. ინფორმაციას Nature Communications-ი ავრცელებს. მეცნიერები კვლევის პროცესში აკვირდებოდნენ ყავის მიღების შემდეგ ორგანიზმში მადის რეგულირებაზე პასუხისმგებელი ნეირონების მოქმედებას. აღმოჩნდა, რომ კოფეინის მიღების შემდეგ ტვინში მდებარე რეცეპტორები კოფეინში შემავალი ფოქსიმალატორების მიერ იბლოკება. სწორედ ეს მიმართულებაც აუცილებლად უნდა გავარკვიოთ ერთად. ექსპერტებმა დაასკვნეს, რომ კოფეინი ხელს უწყობს ოქსიტოცინის გამოყოფას. ეს არის ნივთიერება, რომელიც ხელში მეტაბოლიზმს ეხმარება. ერთადერთი უარყოფითი მოვლენა, რომელიც კვლევას ახლავს, ის არის, რომ თაგვებზე ჩატარებული ცდებისას მათ ორგანიზმში დღიურად წონის პროპორციულად 60 მგ კოფეინი შეყავდათ, რაც ადამიანისთვის დღის განმავლობაში 24-36 ჭიქა ყავის დალევის ტოლფასია. ადამიანისთვის დღის განმავლობაში კოფეინის დასაშვები ნორმა კი არაუმეტეს 400 მგ კოფეინია და ვითვალისწინებთ ცხადია მკვლევარების აზრს და რჩევას. ქართული სტარტაპი ბაგანა ერთი თვე არაც ბაზარზეა. მისი მისია ხელი შეუწყოს 0 თვიდან 2 წლამდე ასაკის ბავშვების მშობლებს მონაწილეობა მიიღონ სოციალურ აქტივობებში შვილებთან ერთად. ბაგანა აწარმოებს ბუნებრივი ქსოვილისგან დამზადებულ ბავშვის ჩასაცმელს, რომელიც უზრუნველყოფს გადაადგილების თავისუფლებას და ახალისებს მშობლების ყოველდღიურ ცხოვრებას. სტარტაპს ქართული ბაზრის ათვისება ხელმისაწვდომი ფასებით და ხარისხით სურს. ბაგანას წარმოების სპეციფიკაზე, საჭიროებებსა და სამომავლო გეგმებზე ქალების ნარატივთან იდეის ავტორმა თინათნ მისაუბრა.
და გამეტარებინა მაქსიმალურად მეტი დრო ჩემს შვილთან ერთად და ეს იყო მთავარი მოტივატორი იმ საშუალებების კვლევის, რაც იყო ბაზარზე მაშინ არსებული საშუალებები, მათ შორის ეტლები, კენგურუები და ასე შემდეგ. ჩემმა მეგობარმა სრულიად შემთხვევით მირჩია, რომ არსებობდა ესეთი საშუალება, სლინგი, რომელიც იყო ქსოვილის დიდი ნაჭერი და ამ ქსოვილის დახმარებით შესაძლებელი იყო, სადაც მომესურვებოდა, იქ წავსულიყავი. ჩვენი მთავარი მიზანია უზრუნველყოთ ქართველი მშობლების გადაადგილების თავისუფლება და მშობლებში იგულისხმება, რა თქმა უნდა, დედაც და მამაც და ასევე ის ადამიანები, ვინც იღებენ მონაწილეობას ბავშვის აღზრდის პროცესში, იმიტომ რომ ამ ქსოვილის გამოყენება შეუძლია ნებისმიერი ასაკის, სქესის, ზომის, წონისა თუ ფორმის ადამიანს. ჩვენ გუნდის შიგნითაც გვაქვს სოციალური მიზნები და ეს შეეხება დისტანციური მუშაობის მოდელს. ჩვენი გუნდის ყველა წევრი, როგორც აღნიშნე, არის დასაქმებული, თუმცა სამომავლო წარმოების გაზრდასთან ერთად გეგმავთ, რომ დავასაქმოთ ის დედები და მამები, რომლებსაც ან სურთ დამატებითი შემოსავლის მიღება, ან დაუშვათ არ არიან დასაქმებულები, მხოლოდ იმ მიზეზის გათვალისწინებით, რომ მათ უწევთ საოფისე სამსახურში სიარული და ამას ბავშვების გამო ვერ ახერხებენ. ბიზნესიდან დროა უკვე ჯადოსნურ სამყაროში გადავინაცვლოთ ისტორია ინგლისელი მწერლის შესახებ. ქალბატონი, რომელმაც მსოფლიო ჯადოსნურ სამყაროში ამოგზაურა და მოგზაურობას კვლავ განაგრძობს. ჯოან როულინგი, მილიარდერი ქალბატონი, ავტორი წიგნისა, რომელმაც ყველა რეკორდი მოხსნა 26 ივნის ჰარი პოტერის გამოცემიდან 20 წელი შეუსრულდა არაჩვეულებრივი ქალბატონის ცხოვრების შესახებ ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში გავიგებთ. ჯოან როულინგი, ინგლისელი მწერალი, ავტორი ჰარი პოტერის თემაზე შექმნილი წიგნების სერიისა. გაყიდული წიგნების საერთო ტირაჟი 400 მილიონ ეგზემპლარს აღემატება. ჯოან როულინგი არის 15-ზე მეტი ლიტერატურული პრემიის მფლობელი, მილიარდერი და მსოფლიოში ერთ-ერთი ცნობილი ქალი არა მხოლოდ ბავშვებისათვის. ჯოან როულინგის ნაწარმოებებმა, განსაკუთრებით კი მისმა ლიტერატურულმა შვილმა ჰარი პოტერმა დიდი ამბები დაატრიალა მსოფლიო ლიტერატურულ და კინოინდუსტრიაში. ჰარი პოტერი ყველაზე პოპულარული წიგნების სერიად იქცა, ხოლო მის მიხედვით გადაღებული ფილმები ყველაზე მომგებიან ფილმებად. დღესდღეობით ჰარი პოტერი ეგრეთ წოდებული გლობალური ბრენდია, შეფასებული 15 მილიარდ დოლარად. ჯოან როულინგი დაიბადა 1965 წლის 31 ივლისს ინგლისში. ის ორგანიზაცია საერთაშორისო ამნისტიაში მუშაობდა მეცნიერ თანამშრომლად და მდივან თარჯიმნად. 1990 წელს ჯოანი მანჩესტერიდან ლონდონში მიემგზავრებოდა მატარებლით, როდესაც მოულოდნელად ეწვია იდეა ჰარი პოტერის შესახებ რომანის დასაწერად. შემდეგ მის ცხოვრებაში მძიმე ეტაპი დადგა. 25 წლის ასაკში დაეღუპა დედა. 26 წლის ასაკში მუცელი მოეშალა, 27 წლის ასაკში გათხოვდა. ქმარი მოძალადე აღმოჩნდა, ხშირად სცემდა, მიუხედავად ამისა, მისგან შვილი მაინც გააჩინა. 28 წლის ასაკში განქორწინდა და იტანჯებოდა მწვავე დეპრესიისაგან. 29 წლის ასაკში ის იყო თავშესაფარში მცხოვრები მარტოხელა დედა. 30 წლის ასაკში თვითმკვლელობის ზღვარზე იყო. მაგრამ ერთ დღესაც მთელი თავისი ემოციები მიმართა საქმის კეთებისაკენ და ეს საქმე იყო წერა. დაწერა წიგნი, მაგრამ ყველა გამომცემელმა უარი უთხრა წიგნის გამოქვეყნებაზე. ბოლოს ერთ პატარა გამომცემლობას მიაკითხა და გამომცემელი დაკავებული იყო. წიგნი წასაკითხად თავის გოგონას მისცა. ბავშვი ისე დაინტერესდა ამბის გაგრძელებით, რომ მამას ძალიან სთხოვა წიგნი აუცილებლად გამოექვეყნებინა. 31 წლის ასაკში გამოქვეყნდა მისი პირველი წიგნი, 35 წლისას ის უკვე 4 წიგნის ავტორი იყო. 42 წლისა წიგნის გამოშვების პირველივე დღესვე გაყიდა წიგნის 11 მილიონი ეგზემპლარი. მოგვიანებით ამ თემაზე კიდევ რამდენიმე წიგნი გამოსცა და ამ სათვალიანმა ბიჭუნამ ის ერთ-ერთ უმდიდრეს ქალად აქცია. 2004 წელს ჟურნალმა Forbes-მა მისი ქონება 576 მილიონ ბრიტანულ ფუნტ სტერლინგად შეაფასა. ჯოან როულინგი პირველი ქალია, რომელმაც წიგნების წერით 1 მილიარდი დოლარი იშოვა. 2007 წლის Sunday Times-ის მდიდართა ჩამონათვალში მას 126 ადგილი მიენიჭა ყველაზე მდიდარ ადამიანთა შორის. ჟურნალმა Times-მა 3 დღის წინ ჯოან როულინგი ინტერნეტში 25 ყველაზე გავლენიან ქალბატონებს შორის მოხვედრა. ასევე ჰარი პოტერის ავტორმა ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი გააკრიტიკა. ჯოან როულინგმა Twitter-ის ოფიციალურ გვერდზე დაწერა, რომ ტრამპი ვოლდემორზე უარესია. თვით ვოლდემორიც კი, რომელიც ბოროტების სიმბოლოა, არ იყო ასეთი სასტიკი, წერს მწერალი. 20 წლის წინ 1997 წლის 26 ივნისს მსოფლიოს ყველაზე მაგიური წიგნების სერია დაიბადა, როდესაც პირველად ამ დღეს ჰარი პოტერი და ფილოსოფიური ქვა გამოიცა. ინტერნეტის აღფრთოვანებას სულ ცოტა ხნის წინ Twitter-იდან ჯოან როულინგიც შეუერთდა. 20 წლის წინ ამ დღეს სამყაროში, რომელშიც მარტო ვცხოვრობდი, უეცრად სხვებისთვისაც გაიღო. ეს საოცარი იყო. დიდი მადლობა.
ჯოან როულინგის ქონება $1 მილიარდ მეტს შეადგენს და ის დიდ ბრიტანეთში ყველაზე კარგად გაყიდვადი ავტორია. გარდა ამისა, ფილმებიდან სოლიდური შემოსავალი აქვს. ამასთან უფლება აქვს თავად დაამტკიცოს სცენარი და გააკონტროლოს შემოქმედებითი პროცესი. ბოლო ნაწილის გადაღებაზე კი პროდიუსერის რანგშიც მოგვევლინა. სანამ ჰარი პოტერის პირველი წიგნი გამოქვეყნდებოდა, როულინგმა არაერთი გამომცემლობისგან მიიღო უარი საწყისში. ბევრმა წიგნის პოტენციალი უბრალოდ ვერ დაინახა, დღეს ამის აღიარება მათი მხრიდან არ ფიქსირდება, თუმცა რა ხდება საქართველოში ამ მხრივ. უამრავი გულმხურვალე თაყვანისმცემელი ჰარი პოტერს და ქართულ ენაზე ზღაპრული სამყაროს გაზიარება ქართველი მკითხველისთვის. სწორედ ბაკურ სულაკაურის გამომცემლობაში აღმოცენდა. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის დირექტორმა თინათნ მამულაშვილმა გამოცემისთვის უფლების მოსაპოვებლად ფრანკფურტში არაერთი საათი გაატარა. სხვათა შორის როულინგის აგენტის დასარწმუნებლად, შედეგით მალევე დადგა და 2001 წელს ჰარი პოტერი ჩვენც დაგვიმეგობრდა. ამ და სხვა უამრავი მიღწევის შესახებ ნარატივით თინათნ მამულაშვილი გადაცემაში. მოგესალმებით. ალბათ თინათნ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში და დღეს არაჩვეულებრივი დღე გვაქვს, როგორც გავიგე, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის დაბადების დღეა 18 წლის გახდა. გილოცავთ პირველ რიგში. რა განსაკუთრებული ღონისძიებებით ხვდებით დღევანდელ დღეს? 18 წელი ეს საკმაოდ დიდი დროა. 18 წელი დიდი დროა მართლაც, მით უმეტეს რომ საკმაოდ რთული პერიოდი გავიარეთ, მაგრამ ტრადიციულად გადავწყვეტეთ რომ ჩვენი მკითხველებისთვის ჩვენ გაგვეკეთებინა საჩუქარი და ჩვენი სამი განსაკუთრებული სერია შევარჩიეთ, აქეთ სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიისთვის, აქედან პირველი არის სერია საოცრება, რომელშიც განსაკუთრებული წიგნებია და სხვათა შორის პირველი წიგნის ბიძგი მოგცა ზუსტად წიგნმა სახელწოდებით საოცრება, რომელიც მიხედვითაც ახლა ფილმიც გამოვა და ყველა მშობელს და შულს ურჩევ რომ ეს წიგნი წაიკითხოთ. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა ყოველთვის გამოირჩევა კრეატივი და ბავშვებზე ზრუნვის აბსოლუტურად სუყე დამოკიდებულებით, კონტენტის შერჩევით და სხვადასხვა გზით ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. შემდეგი წიგნი რა არის? შემდეგი წიგნი გახლავთ სერიიდან ვიტამინი, ეს არის ახალგაზრდებისთვის, თინეიჯერებისთვის, ნიკის და ნორას უსასრულო პლეილისტი და ხოლო ეს გახლავთ ასევე ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სერიის ბოლო წიგნი, სერიის სახელწოდება გახლავთ ლიტერატურული ოდისეა და ეს არის რომანი მოსკოვია და რომელიც მრავალ ენაზეა უკვე თარგმნილი და ჩვენი მკითხველები ამ სამ წიგნს განსაკუთრებული ფასტაგრებით შეიძენენ წიგნის მაღაზიებში 3 დღის განმავლობაში. 3 დღის განმავლობაში ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის დაბადების დღის აღსანიშნავად, აი ესეთი სიურპრიზებით გვანებივრებს ყოველთვის სწორედ ეს გამომცემლობა. კარგით. გადავინაცვლოთ ისევ ზღაპრულ სამყაროში, ჩვენ დღეს ჰარი პოტერობას აღნიშნავთ. გავაგრძელოთ დაანონსებული ინფორმაციით, რა ხდება ფრანკფურტში ბევრი საათის გატარების შემდეგ. ქალბატონ თინათნ, თანამშრომლობის დეტალები წლების წინ. ხო, ეს ძალიან საინტერესო ისტორია იყო. ჩვენი გამომცემლობა მაშინ სულ სტარტაპი იყო, შეიძლება ითქვას, ვიწყებდით 3 ადამიანი. ძალიან რთული პერიოდი იყო, 90-იანი წლების ბოლო, ყველას გახსოვთ, ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი უახლოესი ისტორიის მანძილზე. როდესაც ნებისმიერი ბიზნესის დაწყება ბევრ სირთულესთან იყო დაკავშირებული. რა თქმა უნდა, იყო ტექნიკური ხასიათის სირთულეები, მაგალითად პრაქტიკულად დენი არ ქონდა და რაღაც საოცარი ასეთი ბევრი იყო სხვადასხვა მიმართულებით. თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ სფეროში პრაქტიკულად არ არსებობდა მაშინ არანაირი გამოცდილება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა უცხოურმა გამოცდილებამ, უცხოელი კოლეგების გამოცდილებამ და ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელსაც შევეჭიდეთ, იყო ჰარი პოტერი. ჩვენი გამომცემლობის პირველი, ესე ვთქვათ, პრიორიტეტები რო გავუსაზღვროთ, ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო საბავშვო ლიტერატურა. თავიდან დავიწყეთ ქართველი ავტორების გამოცემით და ტურაშვილი, აკამორჩილაძე, ლაშა ბულღაძე ერთ-ერთი პირველი ავტორები არიან, ვინც ვისი წიგნებიც ჩვენი გამოცემულია. მაგრამ წლების წინ გახსოვს. შემდეგ გამოვეცით საბავშვო წიგნების გამოცემას დავიწყეთ და ჰარი პოტერი ზუსტად ჩდებოდა ამ კატეგორიაში. და მინდა გითხრათ, რომ ამ წიგნმა, რომელიც მსოფლიოს მაშინ იპყრობდა და ზუსტად ფილმიც გამოვიდა, პირველი ფილმი, ქალბატონმა მანანთაძე მოგვიტანა წიგნი, რომელიც მისმა მეგობარმა ინგლისიდან გამოუგზავნა. ეხლა წარმოიდგინეთ 90-იანი წლების ბოლო, ჩვენთან ინფორმაცია ჯერ კიდევ ესე აქტიურად ვერ აღწევს, იმიტომ რომ ინტერნეტიც აი ეხლა იდგამს ფეხს და ჰარი პოტერის წიგნის წაკითხვა იმ ხელშტაბეჭდილებამ მოახდინა, რომ გადავწყვეტ, რომ აუცილებლად უნდა გამოგვეცა. სხვათა შორის ჩვენი შვილი პატარა იყო მაშინ და რო ვკითხავდი, უყვებოდით, იმიტომ რომ ინგლისურია მაშინ ჯერ კიდე არ იცოდა და კითხულობდი და უთარგმნიდი.
ბავშვი იყო სრულიად გაუგონებული. აი ძალიან ბავშვის რეაქციით მიხვდით რომ ეს აუცილებლად უნდა ჩამოსულიყო ჰარი ჩვენთან და დაგმოგობრებოდა ყველას. თუმცა ეტაპი აი საქართველოში სწორედ ფილოსოფიური ქვა იყო პირველი გამოცემის შემდეგ ქართული მკითხველის სწორედ წიგნის თაროების საინტერესო რამდენად სწრაფად შეივსო. ბავშვის რეაქციიდან უკვე საზოგადოების რეაქციამდე გადავინაცვლოთ. ხო, ანუ ამის შემდეგ რა თქმა უნდა საავტორო უფლებების მოპოვება იყო, რომელზეც მართლაც ფრანკფურტში ველოდებოდი აგენტს და დიდხანს მომიწია მისი დარწმუნება. ბოლოს რა თქმა უნდა შევიძინეთ საავტორო უფლებები და ამითაც ეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ საავტორო უფლებების დაცვით და გამოგვეცა ყველა წიგნი და ბუნებრივია ჰარი პოტერიც თავისთავად და დაიწყო უკვე თარგმნის პროცესი, შემდეგ გამოცემის პროცესი. ამ გამოცემისთვის ჩვენ პრაქტიკულად მინდა გითხრათ რომ მაშინ მზად არ ვიყავით, იმიტომ რომ იმდენად პოპულარული გახდა, რომ ტირაჟი გათავდა ერთ კვირაში, პრაქტიკულად აღარ იყო. რაც მაშინ საოცარი ამბავი იყო, იმიტომ რომ ადამიანები ჯერ კიდევ თქვათ, ადამიანებს ჯერ კიდევ ახსოვდათ აი პურის და ბენზინის დეფიციტი და უცებ წიგნის პოპულარობა. ეს პერიოდი ღრმად არის ჩამჯდარი ჩვენს ცნობიერებაში. მახსოვს წინაღობებით წიგნის შინაარსთან დაკავშირებით. კი, ეს წინაღობები ზღაპრული სამყაროს დამახინჯებული გაგებაც შეიძლება ასე დავარქვათ. შეიძლება რბილად რო ვთქვათ ესე იყოს, თუმცა ეს მთელ მსოფლიოში იყო ეს წინაღობა, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრმა მათ შორის რელიგიურმა ლიდერმა მოგვიანებით აღიარა რომ ეს წიგნი არის მხოლოდ სიკეთეზე, იმიტომ რომ სიკეთე იმარჯვებს ბოროტებაზე. რა თქმა უნდა, წიგნი არის ჯადოსნურ სამყაროში, პირველ რიგში ეს არის ზღაპარი და ჯადოსნური სამყარო, ყველა ზღაპრის თანამდები ანტურაჟი, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ძალიან ბუნებრივია რომ ზღაპრული პერსონაჟები, ზღაპრული გმირები შემოდიან წიგნში, მაგრამ მთავარი წიგნისთვის დამახასიათებელი ის არის რომ ღირებულებები, რომლებზეც წიგნი ლაპარაკობს, ავტორი ლაპარაკობს, არის მარადიული, ეს არის მეგობრობა, სიკეთე, სიყვარული, თავდადება, შრომის მოყვარეობა და წიგნში ყველაფერი საბოლოო ჯამში ყველა დადებითი თვისება და ყოველთვის დადებითი იმარჯვებს და ბოროტებას სამარცხებს, რომელიც აი წარმოუდგენლად დიდი ბოროტება. შესაბამისად, რა ვიცი, მე მგონია რომ ბავშვებისთვისაც და დიდებისთვისაც ეს არის დიდების უამრავი ყავს თაყვანისმცემელი ჰარი პოტერის. საინტერესო სამყარო, რომელშიც სხვადასხვა შრის აღმოჩენა შეიძლება. ბაკურს ულაკავის გამომცემლობა გამორჩეულია საინტერესო ინიციატივებით, უკვე აღნიშნეთ ეს სწორედ არაჩვეულებრივი ინიციატივები სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა ბავშვების განვითარების მხრივ მინდა სწორედ ნიშა ავითვისო ახლა და გამომახვილო ყურადღება, იგივე წრიპა ბიჭის თავგადასავალი, რომელიც ასევე ძალიან აქტიურად აითვისა ქართულმა მკითხველმა და შეივსო თაროები წრიპა ბიჭის თავგადასავლითაც ჩამონათვალი ვრცელია. როგორ მუშავდება კრეატივი თქვენთან? გუნდურად? გუნდურად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან რთულია, როდესაც ერთი ადამიანის გადაწყვეტილებას უნდა დაემორჩილოს ყველა. მე ვფიქრობ, მე თვითონაც ძალიან მომხრე ვარ გუნდურობის, ჩვენი გუნდი ძალიან შეკრულია. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩემი აზრით ძალიან კარგი გუნდი მყავს და ვამაყობ მათი ინტერესებით, კრეატიულობით, თავდადებით, ამ საქმისადმი სიყვარულით, ეს არის აი წარმოუდგენლად დიდი ბედნიერება, როდესაც ასეთ გუნდთან ერთად მუშაობ და ბევრი თანამშრომელი გყავთ დღიდან პირველი 18 წლის წინ რომ გადავინაცვლოთ. პირველი დღიდან შემორჩენილი აქტიურად ჩართული პროცესში კრეატიული თანამშრომლები 18 წლის განმავლობაში. თქვენ წარმოიდგინეთ, სულ 18 წლიდან არა, მაგრამ არიან თანამშრომლები, რომელიც 15 წელია ჩვენთან მუშაობენ. რა ხდება რეალურად ბაზარზე და რამდენად შედგა კომუნიკაცია თქვენს და განათლების სამინისტროს შორის? გადავინაცვლოთ უკვე სხვა საკითხებზეც, სახელმძღვანელობის დაბეჭდას გულისხმობ კონტენტს და ავტორო უფლებებს. ხო, თქვენს ეთერში არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე, ბუნებრივია, ამ თემას ვერ გავექცევით, სხვათა შორის ახლა ხანს გამოცხადდა გრიფირება ახალი სასკოლო სახელმძღვანელოების, ეს საკმაოდ რთული პროცესია, თუმცა ვფიქრობ, რომ პრინციპში ეს არის ერთგვარი ექსპერიმენტი, როგორც ჩვენთვის, ისე განათლების სამინისტროსთვის. ჩვენი განწყობა ესეთია, რომ გამომცემლობა არის განათლების სამინისტროს პარტნიორი იმ დიდ საქმეში, რასაც ახალგაზრდა თაობისთვის საუკეთესო განათლების მიცემა ნიშნავს და ჩვენთვის კიდევ ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება არის კითხვის პოპულარიზაცია. ამიტომაც ჩემი მთავარი мотиваცია არის ის, რომ რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას, მეტ ბავშვს შევაყვაროთ კითხვა. ზუსტად ამიტომ ვარჩევთ წიგნებს, ის სხვა ინტერესი, სხვადასხვა გამოვყავი ეს მიმართულება ნამდვილად არჩევთ და ძალიან დიდი შრომა ჭირდება ამას ყველაფერს. ქალი ხელმძღვანელი, რომელსაც ხავს ოჯახი, რომელიც არის აბსოლუტურად ორიენტირებული ძალიან ბევრ ბავშვზე, შეიძლება ითქვას და მათ ინტერესებზე და არა მხოლოდ ბავშვზე, ბიზნეს ლიტერატურაზე რა ხდება?
ამ მიმართულებით თუ გაქვთ სიახლეები? ამ მიმართულებით დავიწყეთ, რაღაც ნაბიჯები გადავდგით, თუმცა მივხვდით, რომ არ ვიყავით მზად და ეხლა ფიქრობთ განახლებას. ეს მიმართულება საკმაოდ რთულია, მარტივი არ არის. გვინდა ზუსტად ისეთი სერია შევარჩიოთ, რომელიც თაროზე კი არ დარჩება, არამედ პრაქტიკულ გამოყენებას ნახავს და აქაც ძალიან დიდი კრეატივი ჩაიდება, ამაში აბსოლუტურად ვცდილობთ, ნახოთ. მიმდინარე პროექტები რა არის? კაპიტანი თინათნ და სამომავლო გეგმები, რომლის დაანონსება შეგვიძლია დღეს ეთერში. პრინციპში ეხლა აქტუალური ისევ და ისევ სახელმძღვანელოებია, იმიტომ რომ ძალიან მოკლე ვადებში საკმაოდ დიდი შრომის გაწევა გვიწევს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ვაგრძელებთ აი მხატვრული ლიტერატურის მიმართულებას ძალიან აქტიურად და ბევრი თანამედროვე უცხოელი ავტორის გამოცემას, თუმცა ქართულ ავტორებსაც გამოვცემთ უახლოეს ხანებში, მაგალითად ლაშა ბუღაძემ დაწერა ახლახანს რომანი, რომელსაც უახლოეს ხანებში გამოვცემთ, ასევე აკა მორჩილაძემ და აკა მორჩილაძე დაუბრუნდა, ასე ვთქვათ, აქტიურად ჩაერთო ისევ სამწერლო საქმიანობაში, მათ შორის იგივე ახალგაზრდებისთვისაც წერს წიგნებს და ეს არის ძალიან საინტერესო სერია გამოვა ქართველი მწერლების ბიოგრაფიები აკა მორჩილაძის მიერ მოყოლილი, აი ესეთი სერია გვექნება. ამ სერიაზე აქტიურად მუშაობთ. გვექნება, რა ვიცი, უამრავი საბავშვო წიგნი კვლავაც და კვლავაც გავაგრძელებთ სერიებს, რომლებიც წარმატებული იყო. აქვე მინდა გადმოგცეთ ჩვენი ბოლო წიგნი, რომელიც არის ერთ-ერთი ბოლო გამოვიდა წიგნის ფესტივალზე და იყო წიგნის ფესტივალზე ბესტსელერი. ზუსტად ჰარი პოტერის მერვე ისტორია. ეს არ არის რომანის სახით, ეს არის პიესის სახით, მაგრამ დამერწმუნეთ არანაკლებ საინტერესოა. მოგმესი მადლობა. ჰარი პოტერობა ეთერში. ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის დიდი საჩუქარია ის, რომ თქვენ მობრძანდით ჩვენთან ეთერში დაგვითმეთ დრო და ძალიან საინტერესო დიალოგი გვაჩუქეთ. განვაგრძობთ თანამშრომლობას, იმედია თუ კომფორტულად იგრძენით თავი გელით კლავ ჩვენ სტუდიაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ დაბადების დღეს ბაკურს ულაკაურის გამოცემობა უკვე 18 წლისაა, საკმაოდ დიდი ხანი გავიდა და რა იქნება სამომავლოდ ამაზე უკვე და შედეგებზე და იმ მიმდინარე პროექტებზე, რომელიც დავანონსეთ, ვისაუბრებთ კლავ ჩვენთან, ამის დიდი იმედი მაქვს. თინათნ მამულაშვილი, არაჩვეულებრივი ქალბატონი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელსაც კლავ ველით ჩვენ სტუდიაში, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდით. საქართველოს თავდაცვის სამინისტროში უფროსი ანალიტიკოსები და მნიშვნელოვანი სამუშაო გამოცდილება მრავალ ლოკაციაზე და დღეს თბილისის მერის მოადგილეობა. ქალი ხელმძღვანელი, ასევე მრავალ პოზიციაზე და თამდევი ბარიერები, რომლის გადალახვა ყოველდღიურობად იქცევა, ძლიერი ქალის მიერ დანახული მიმდინარე და სამომავლო პროექტები, ასევე გამოსადეგი გამოცდილება ნარატივით თბილისის მერის მოადგილე ნინა ხატისკაცის სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით ნინა, უღრმესი მადლობა. მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბევრ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ ერთად, არ დავკარგავ დროს საქართველოში არც თუ ისე ხშირია, როცა ქალს მაღალი თანამდებობა აქვს. დამეთანხმეთ, ამაზეც არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება და ეს გლობალური პრობლემაა, მით უფრო პოლიტიკაში. პირადად თქვენთვის სად უფრო რთულია ყოფნა არასამთავრობო სექტორში, რომლის გამოცდილება ასევე გაქვთ, თუ პოლიტიკაში? რთული ალბათ უფრო პირობითი სიტყვა, იმიტომ რომ თავარია როგორ აკეთებ საქმეს. აქედან გამომდინარე მე ვერ ვიტყოდი რომ რომელიმე ჩემი კარიერულ ეტაპზე, რომელიმე სამსახური იყო ძალიან რთული, გამოწვევები ყველგან ძალიან დიდი იყო და ერთადერთი მთავარი მახასიათებელი სხვათა შორის თანამდებობის მიუხედავად ეს იყო რანგით უფრო მაღალი თუ დაბალი, ყოველთვის იყო გაცილებით მეტი, ვიდრე ის თქვა სამუშაო საათები, რომელიც მონიშნული გვაქვს ხოლმე სამუშაოდ, ასე რომ გამოწვევები მეტია, რა თქმა უნდა, საჯარო სექტორში და მცირედი შედეგიც უფრო დიდ გავლენას ახდენს ხოლმე და ამის შეგრძნება ძალიან მნიშვნელოვანია. საჯარო სექტორს დაუბრუნდეთ ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მუშაობის საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ, ჩვენ ყოველდღიურად ვაკვირდებით მათ მუშაობას, რომელიც ხშირად აქვეყნებს, დასკვნებს ამა თუ იმ უწყების მუშაობაზე, არასამთავრობო სექტორში რომ იყოთ დღეს. როგორ შეაფასებდით მერიის მუშაობას? ზოგადად, რა თქმა უნდა, ვიქნებოდი კრიტიკული და
მიუხედავად იმისა, რომ კრიტიკა დღესაც გვესმის და ამ შემთხვევაში მე ვარ ჩემი უწყება ხშირად კრიტიკის მიმღები, შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ყოველთვის ერთნაირად საფუძვლიანი არ არის. თუმცა კრიტიკა აუცილებელია ზოგადად წინსვლისთვის და განსაკუთრებით მართველობის სფეროში კრიტიკა გარედან დანახული და შეფასებული არის უმნიშვნელოვანესი. რეალურად ეს სწორედ ეს გვეხმარება ჩვენ რო გავხდეთ უკეთესები, უკეთ შევასრულოთ ის საქმეები, რომლებიც უნდა გავაკეთოთ და ამ შემთხვევაში რისთვისაც ვართ ახლა დღეს იგივე მერიაში. თუმცა რა თქმა უნდა კრიტიკა ყოველთვის ერთნაირი არ არის, მაგრამ როდესაც ხარ სახელმწიფო მოხელე, ჩინოვნიკი, სხვა ტიპის თმენის ვალდებულება გაქვს და ეს არის ის რაც პერსონალურად უსაფუძვლო კრიტიკას მაგალითად. იცით, პირადად მე ალბათ ამ კრიტიკას არ პასუხობ, შეიძლება ჩემი საკუთარი Facebook გვერდით რაღაცა პოზიცია გამოვხატოთ, თუმცა ყოველთვის ვცდილობ, რომ ნაკლებად აგრესიული ვიყო და მეტად პოზიტიური. როდესაც შენ ხარ არასამთავრობო სექტორში, შენ გაქვს რა თქმა უნდა მეტი უფლებაც და მეტი მოთხოვნებიც, რომ ხელისუფლების ნებისმიერ შტოს მოუწოდო, რომ იყოს უფრო მეტად კონსტრუქციული, უფრო მეტად ღია და გამჭვირვალე. როდესაც შენ ხარ უკვე მოპასუხე პოზიციაში, ამ შემთხვევაში ჩემი დრო ალბათ მე არ უნდა დავხარჯო უფრო პასუხებზე, კონკრეტული კრიტიკის პასუხზე, არამედ უნდა ვიზრუნო იმაზე, რომ უკეთ გავაკეთო და უფრო მეტი გავაკეთო იმ დროში, რა დროშიც მე კონკრეტულ თანამდებობაზე. ნინა, ხალხის პოლიტიკის ეთერში მახსოვს პანთეონების შესახებ ისაუბრეთ. კარგად მახსოვს ეს ინტერვიუ. კერძოდ ახალი პანთეონი მახათას მთაზე, ამ მიმართულებით თუ იგეგმება რამე, რა ხდება? მიმდინარეობს მახათას მთაზე პანთეონის მშენებლობა, ახალი პანთეონის მშენებლობა. ძალიან ბევრი კითხვა ისმის ზოგადად გჭირდება თუ არა ამდენი პანთეონები ქვეყანაში. ეს თემად რჩება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრადიცია, ჩვენი კულტურა, ეს მოთხოვნა ქვეყანაში და ქალაქშიც დგას და ამიტომ ქალაქი პასუხობს იმ მოთხოვნებს, თუმცა გარკვეული სტანდარტები საჭიროა იმისათვის, რომ სწორედ ღირსეული მოხვდეს იმ პანთეონში და მას შეუნარჩუნდეს პანთეონის ფუნქცია და არ გადაიქცეს ჩვეულებრივ. არქიტექტურაზეც გავამახვილოთ ყურადღება, არქიტექტურულად რომელი შენობა მოგწონთ ყველაზე მეტად და რომელი იმსახურებს ყველაზე დიდ კრიტიკას თქვენი მხრიდან? ძალიან ძნელია ერთი შენობის ამორჩევა. ზოგადად, როდესაც არქიტექტურაზე ვსაუბრობთ სამწუხაროდ, ეს ის სფეროა, როდესაც პატარა შეცდომაც კი იმდენად დიდ გავლენას ახდენს ქალაქის განვითარებაზე, რომ მისი გამოსწორება პრაქტიკულად შეუძლებელია. რომელი არ მომწონს, მე ერთ შენობას არ აღნიშნავდი, ამ შემთხვევაში ვიტყოდი სპორტის სასახლე და მისი მიმდებარე ტერიტორია არის ძალიან ნათელი მაგალითი ჩვენ წლების მანძილზე რა გავუკეთეთ ჩვენ ქალაქს. ასევე მე ვამბობ ხოლმე ძალიან ხშირად, რომ სიმბოლურია, რომ მერის შენობა, რომელიც არის შარტავას ქუჩაზე, მერის უკანა ხედი გადადის სწორედ დაუსრულებელ მშენებლობებზე, თუმცა ამ დაუსრულებელ მშენებლობებში მერის ბრალეულობა შეიძლება ნაკლები იყოს და აქ თქვათ კერძო კომპანიების თქვათ სხვადასხვა მიზნით მათი ფუნქციონირების შეჩერების ბრალიც იყოს, მაგრამ აი ეს ქაოტური განვითარება, რაც ქალაქში წლების მანძილზე ხდებოდა, ალბათ არის გამოუსწორებელი შეცდომა იმ არეალებისთვის, სადაც ეს უკვე მოხდა. აქედან გამომდინარე, დღეს ვსაუბრობთ გენგეგმაზე. გენგეგმა, რომელიც სულ მალე ექნება ქალაქს და მისგან ძალიან იმაზე მეც მოელიან, ვიდრე რეალურად ის მოგცემს. გენგეგმა შესაძლებლობას მოგცემს, რომ ახალი არეალები განვავითაროთ უკეთესად და არეალები განვითარდეს იმგვარად, როგორც ვითარდება უფრო, ვთქვათ, ასე იმ ქალაქებში, სადაც უფრო მოგწენს განაშენიანება, თუმცა სამწუხაროდ უკვე განაშენიანებულ არეალებს გენგეგმა ვერ მოერევა და მათი გამოსწორება პრაქტიკულად შეუძლებელია. თუმცა უამრავი კრეატიული იდეა იქნება, რა თქმა უნდა, ძლიერი ქალბატონის არეალში. აქვე მინდა დავამატო კიდევ ერთი მაგალითი უნდა ვთქვა, იმიტომ რომ სულ ეს მახსენდება 2014 წელს აგვისტოში, როდესაც ჩვენ მერიაში მივედით, სტატისტიკას რა თქმა უნდა უყურებდით მშენებლობის ნებართვების და ძალიან ისეთი მკაფიოდ დასანახი მაგალითი იყო, დიაგრამები გავაკეთეთ გაცემული ნებართვების რაოდენობის. და 2014 წლის აპრილ-მაისიდან ივლისის ჩათვლით ყველაზე დიდი რაოდენობის ნებართვა იყო გაცემული. ეს იყო ბელო პერიოდი ყოფილი ხელისუფლების მმართველობისა და თამამად შეიძლება ვთქვა, რომ ყველაზე მეტად რა შენობებიც არ მომწონს მე ქალაქში, ყველაზე მეტად რამაც დაარღვია კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ქალაქის სტრუქტურა, სწორედ ამ პერიოდში იყო. თითქოს და აი დაუფიქრებლად ძალიან ბევრი ნებართვა გაცემული, ასე რომ ასეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს. ხავდო ნინა, იყო თავშეკავებული, უსაფუძვლო კრიტიკას უპასუხო მშვიდად.
და იყო ყოველთვის გაწონასწორებული, საცობებშიც კი, რომელიც მოხშირდა ამ ბოლო დროს სხვა მიზეზის გამო, რომელიც ასევე წაადგება ჩვენ საზოგადოებას ცხადია. რამდენად რთულია დღის დაგეგმარება თქვენთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ დღის გარკვეულ ნაწილს აუცილებლად უთმობთ ჯანსაღი ცხოვრების წესს. ძალიან ბევრი მიმართულებით, სწორედ ხელმძღვანელ პოზიციაზე გიმუშავებთ და პასუხისმგებლობა ცხადია დიდია ნებისმიერ ლოკაციაზე. თქვენი მონაცემები რომ გადავეკითხე, ნამდვილად დიდი სამუშაო გამოცდილება გაქვთ, სადაც ასევე მოითხოვს ბუნებრივია სწორედ იმ სულისიძლიერეს და ძლიერი ქალბატონის მტკიცე გადაწყვეტილებებს, რომელიც პრინციპში ახლაც სწორედ ამ არეალში ტრიალებთ. როგორია თქვენი დღის დაგეგმარება, რომელიც მოიცავს ასევე გარკვეულ ნაწილს, ცხადია აუცილებლად ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულება. თქვენთვის მნიშვნელოვანი დღის ნაწილი რომელია? პირველი და მარტივი, ყველაზე მარტივი ფორმულა პირადად ჩემს ცხოვრებაში არის ის, რომ რაც უფრო მეტი საქმე მაქვს, რაც უფრო მეტი რამ მაქვს დღის განმავლობაში მოსასწრები, მით უფრო მობილიზებული ვარ და მით უფრო მეც ვასწრებ. ჯანსაღი ცხოვრების წესი აღნიშნეთ და ნამდვილად ბოლო ნახევარი წელია დავუბრუნდი ისევ ცხოვრების ამ სტილს, მერიაში მისვლის შემდეგ პრაქტიკულად ეს კომპონენტი ამოვარდნილი იყო ჩემი ცხოვრებიდან და მივხვდი, რომ მას მერე რაც დავუბრუნდი ჩემს ჩვეულ რიტმს უფრო მეტსაც ვასწრებ და უფრო კარგადად ვგრძნობ თავს, მაგრამ ამაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის ისევ ჩემი ოჯახი და ჩემი ბავშვები. მე 3 შვილიდან 2 მყავს მცირეწლოვანი და მათაც ძალიან დიდი დრო ჭირდებათ. მიუხედავად იმისა, რომ 8 საათიანი სამუშაო რეჟიმი მე პრაქტიკულად ადრეც არ მქონია, მაგრამ მერიაში მუშაობის პერიოდში ნამდვილად ეს 12-14 საათს და ხშირად უფრო მეტსაც უდრის ხოლმე, მაინც ვცდილობ რომ კვირადღე თავიდან ბოლომდე მქონდეს გამოთავისუფლებული ბავშვებისთვის, მაგრამ იმდენად ზუსტად ვგეგმავ დღეს, რომ ჩემი შვილებიც კი, პატარა შვილებიც მიჩვეულები არიან დღის დაგეგმვას და როდესაც იციან რომ მეორე დღე ის დღეა, როდესაც მე სამსახურში არ მივდივარ, ჩემთან ერთად ხდებიან და მეუბნებიან, რა გეგმები გვაქვს? საათობრივად და წუთობრივად ვაწყობთ ხოლმე დღეს. ან ბავშვებიც კი მივაჩვიეთ დღის დაგეგმვას. დღის დაგეგმარებას რომ მიაჩვიეთ ბავშვები ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არაერთი კვლევაა სწორედ ამაზე მიმართული, რომ ბავშვმა ასაკიდან, პატარა ასაკიდან უკვე უნდა იცოდეს როგორ დაგეგმოს დღე და სწორედ მაშინ მოდის პროდუქტიულობა და შედეგი ნებისმიერ საქმიანობაში გვიყვარს საკუთარი საქმე და ცხადია ორიენტირებულნი ვართ სწორედ დღის დაგეგმარებაზე და იმ შედეგზე, რომელსაც დღის ბოლოს ვაფასებთ ხშირად. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, პირველ რიგში საინტერესო დიალოგისთვის, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს აუცილებლად. კვლავ ჩვენი გადაცემის ფორმატში კიდევ ბევრი თემა დაგვრჩა განსახილველი, თუმცა გადაცემის დრო არ გვიწყობს ხელს, რომ კიდევ გავშალოთ სხვა თემები, აუცილებლად ვისაუბრებთ ნინა ხატისკაცთან. გადაცემაში ქალების ნარატივი, უღმესი მადლობა მას მობრძანებისთვის, ხვდებით ერთმანეთს ზუსტად ორ შაბათს, რა თქმა უნდა 11 საათზე, ბედნიერ და საინტერესო შაბათ კვირას გისურვებთ ამასობაში.